Alex Gheorghe, didi madlova, mulțumesc pentru că ai fost în Lova, Forbes Studio și madlova rom har chuan tan ertat. Mulțumesc. Madlova. Madlova didi. Gheorghe, bidere tavar temaze gadavalt, rats sasakhat qua interesebs ganatlebis sistemis gamoçovebidan gamomdinare, zogadat rats da rogor xteba, mains va interesebs skolis ambebi 2020 cels, covid celizadia, gamoqvetilat, sharshandeli როგორ გადაგორდა და როგორ დაიგეგმა 2021-ში ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ეს დაიგეგმა ცოტა რთული სათქმელია რჩება დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის დიდი პატივია თქვენთან ყოფნა ნუ 2020 თავისთავად ნუ არავის არ დაუგეგმავს ალბათ ხო ვინ ჩაიფიქრეო ნეტავ ახალ წელსო ეს წელი ხო ანუ მაგრამ თავიდანვე, ნუ პრინციპში ჩვენ ცოტა მალე ვადაპტირდით ამ ონლაინ სწავლებასთან, დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით და მალევე მოვახერხეთ ფეხზე დადგომა. რა, დაახლოებით ერთი თვე ალბათ გავჩერდით და უფასოდ ვატარებდით რაღაცა სემინარებს, მასტერკლასებს, თან ესეთი ფონი იყო ემოციური, პანიკური და მე რომ ძალიან მალე ცოტა გაგვიჭირდა თავიდან, საერთოდ გადაწყობა, იმიტომ რომ ვერც წარმოგვედგინა პრინციპში. Da, მალევე დავიწყეთ მე დისტანციური სწავლება და უფრო სუბუქად გადავიტანეთ ვიდრე ჩვენმა ვთქვათ კოლეგებმა. Შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა მიზნები რაც ჰქონდა, რაღაცა თარგეტები რაც იყო, ჩვენ ნელ-ნელა მივყვებით ამ მიზნებს და ამის ერთ-ერთი დასტურია მე-12 ნაკადი თუ ცდები შემისწორეთ, რაც თავი თემის გამო არის გამოჩენილი თქვენ და ალექსი. იგულისხმება CEO-ის პროგრამის მიმართულება. Შედგა, იგეგმება. მე-12 ნაკადი ტოპ მენეჯმენტის CEO პროგრამა, ასე ქვია, ეს არის პროგრამა დამფუძნებლებისთვის, დირექტორებისთვის, ბიზნესის მფლობელებისთვის, დაახლოებით ნუ 300-ზე მეტმა ბიზნესმა გაიარა ჩვენთან უკვე ეს პროგრამა. Ну, კონკურენტული უპირატესობა, ну, ამ პროგრამის არის ის, რომ კომპლექსურია, ანუ მოიცავს რაღაცა ფინანსებს, მარკეტინგს, ბრენდინგს, რაღაცა HR-ს და ესეთი მოკლე დროში ყველაზე პრაქტიკული ნაწილი წამოწეული ბიზნესის მართვის, ევროპული სტანდარტებიდან რაღაც აღებულია მოდულები და გამოტანილია და ну, ის მოსწონთ პრინციპში მფლობელებს, რომ ბიზნესის მფლობელებს ვინც გადიან ამ პროგრამაში, რაღაცა პრაქტიკული ნაწილია ძალიან და ჩვენი ბარნიორი ტრენერებიც საკმაოდ ესეთი ინსპირაციული გამოირჩევიან. ხო, პირად ჩვენთვის ეგეც არის ალბათ. რა ვიცით, რაღაცა პროცენტი 30 ალბათ პროცენტი უკვე რეკომენდაციებით მოდის რაღაც ჯაჭვური რეაქციით წამოვიდა ეს ყველაფერი. წინა მონაწილეების გამო. დიახ, დიახ. Ну, რაღაცა პროცენტის დარწმუნება გვიწევს. ნაწილია საკმაოდ. კი. რამდენ ნაკადზე მოგიწია ონექს ხოფნა? 12-ზე. Mă gândeam, ho, tu ok. ადამიანები, ესე იგი, ასე ვთქვათ, თავისი რაღაცა გუმანით, მონდომებით, წვანანდით, იმით სადღაც მივიდნენ, ხდები? მაგრამ ამასობაში საზღვრები გაიხსნა, ციფრულმა სამყარომ კიდე გახსნა რაღაცა და გაიხედ გამოიხედეს ადამიანებმა და დარწმუნდნენ, რომ კი ჩვენი სადღაც მივედით და ამასაც თავი უნდა და შეძლება ახლა მაღაზიის ლაპარაკი არ არის, მაგრამ დაინახეს, რომ აქეთ იქით რაღაცები ხდება მსოფლიოში, რაღაცა პრაქტიკა არსებობს და ასე შემდეგ და როგორც ჩანს ამანაც განაპირობა და აი ძალიან სასიხარულოა რომ მართლა პირველი პირები ესწრებიან აი ამ ტრეინინგს. რაც თავარი რაღაცა კომპლექსურად კარგად ხდება ეს ყველაფერი, ერთი აუცილებლად უნდა აღვნიშნო, მაგალითად როცა გიორგი ფინანსებზე ელაპარაკებდა დამსწრეებს, იქ ბრენდის და ბრენდინგის თვალსაზრისითაც აქცენტებს აკეთებს მაგალითად რომ ეს დიდი აქტივია და ამაზე ზრუნვა საჭირო რაღაც და როგორც რაღაცა იყრება რა ერთიანი და რაც თავარია ეს ადამიანები ადარებენ ერთმანეთს მათეულ პრაქტიკას რაც გაიარეს რასაც გადიან
ჩვენ რას ვეუბნებით, თქვა, სხვისი პრაქტიკის მაგალითზე და რა თქმა უნდა თეორიის მაგალითზე. Da, mere, scoate și ore, scoate în ideea, ce se tri, zalian s-a interesat cu ca și ritmul, disroi, țira, cu era ze țambot, ki idealuria, ma gram, ak, es, vergamu, ce, anamizgamu, vergamu, da, sa acum aut argumente pe bulia, rașit, rat, cum aut, met, dau ta fedu, ași, da, te hai, sa, da, eu, trainer, eu, da, ara, es, eu, rat, cine ești țări. Story de asta, s-a interesat, rat, cine ești țări, ei se pot fi să ahte, va hoți. Garda e misarul. Ucave zanulian magari da sa pasabilia romodian, tamate bitiam, tamate bitiganatle bismisarevat, rahmoci neșe, n-am șunt hoș, rugurs profesional, trainer, mentor, ma, ram, ramuhause, sadamia nebiam curse. Bine, scola. Amas muhause, ra, garșe, garemos, garemos, ogont, cei tangia, sai sa ce ori so garemos, am cutritimitor, gațile bit, metia, el mi s-a zdomit. Da, gazile bit, meti informația asta, magalit, schedavi, nimitoro. Eha, agia tu, sudia tu, sașalua, uamravi trainingi arsegops, uamravi coerdi arsegops, uamravi gamocevi arsegops, business gamocevi, arace bice, reba, ho, ali sahi kit hulup, samas da, albat picrovenro, ai mes magalia, da, oi laze magali, armovaci, neisro, amadam je nepsavici, tahia reba, turava carici. Te sar lideri, se erteti, zan magali, viseba, ho da. Ყველა ზემეთა დეგვიხარია, რომ პირველი პირები მოდიან, ესე იგი მათი მეტალური განწყობა ეგეთია და შესაბამისად ისინი კომპანიის შიგნითაც და ესეც არის გიორგის დაავის და ეთქვა რომ როცა მოდის თქვათ ყოფილი კომპანიის დირექტორი და შემდეგ კურსზე ყოფილი იმავე კომპანიის რაღაც პოზიციის ადამიანი. Ანუ საერთო ენაზე დაიწყო ლაპარაკი. Ამ გამოუშვა თანამშრომელი Da, zadi, magari, cursia. Da, ho, raga, cali, interneze, visaubro, da, da, mereți hteva, da, interese, ba, ați consultația, chitho. Nu știu, în sumul meu dept, hiau, ar trebui, cu ce pa sebe, și, raga, am programul său, schada, sami, ce pa sebe, ati, ai se ara, scho, ai imitoro, ideu, raga, ți detale, ze mușau, da, covel, ai covel, tve, covel, aha. Și rogul sumagresi. Rogul sumagresi, ati, ho, da, covel, tve, raga, ți-a sulit, mit gomeps, raga, ți-a, ho, raga, ți-a sulit, raga, ți-a sulit, tot mudumi tot am ușurat, da. Alexis a obrobdă cu cavșirze. Și sigur, să am cu cavșirs ușurat როგორც treneri, როგორც, მაგრამ მეორე არის თვითონ business coach-ის დამფუძნებელი. Რა ტიპის უკუ კავშირებს იღებთ ამ კონკრეტული პროგრამიდან გამომდინარე? Იმიტომ რომ ფაქტიურად კოლეგებთან გიწევს. Ხო, მანდაც კომპლექსურია, კომპლექსურად არის. Ამბავი, რატომ მოდიან ადამიანები ამ პროგრამაზე რა? Არის ხოლმე შემთხვევა, რომ ქვევიდან ზევით მოდის ხოლმე, რომ რაღაცა კადრები ავიყვანო და რაღაცა ტერმინებზე მალაპარაკებიან, თანამედროვე ტერმინებზე და ვერ ვიგებ რას მეუბნებიან ზოგადად და მინდა ამ თანამედროვე რაღაცებში კარგად თქვა რა, ალექსიმ, ესე იგი ალღოთი ნიჭით ძალიან ბევრი ადამიანი ახე რომ აი ყოველგვარი ბექგრაუნდის გარეშე მიღწეული აქვს სასწაულებისთვის და მართლა ძალიან პატარა კაპიტალით აქვს დაწყებული დღეს მოცინავე კომპანიები არიან რამოდენიმე მილიონიანი ბრუნვით რა და მათ რო უმატებ უკვე აი ველოსიპედს ვეძახი ხო უკვე რაღაცა გამო უკვე გავლილ პრაქტიკას რომ სასწაულების განმავლობაში ევროპაში ყალიბდებოდა ხო ბევრი შეცდომები დაუშვეს და მე რაღაც თეორემა ჩამოყალიბა როგორ გავაკეთოთ ეს ველოსიპედი ხო ეს ბიზნეს ველოსიპედი დეებს ეს მოდელები და თავიდან არ უნდა გამოვიგონოთ რა ხანდახან არის ხოლმე პრობლემიკები რომ პრაქტიკა ჯობია თეორია. Ну, თეორია პრაქტიკის გარეშე არის აბსოლუტურად ხო ფანტაზია და პრაქტიკა თეორიის გარეშე კიდე ქაოსი რა. Და გიორგი, მიუხედავად ონლაინ ფორმატისა, მაინც ეს ინტერაქცია გამოდის და დგება, ხო, მონაწილეებს შორის არის ეს. Да, ахте, пирикит онлайн форматма, ну, მე გამიგვირდა პრინციპში, უფრო მეტად გამოიწვია დაინტერესება, თქვა, აი, დასაქმებული არა და დაკავებული ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ზოგი საიდან ერთვება, ზოგი საიდან ერთვება და უფრო მოხერხებული აღმოჩნდა. გარდა ამისა, ჩვენ მე ჩანაწერებსაც ვაკეთებ და თუ ამ ონლაინსაც ვერ დაესწრო ადამიანი, მე ჩანაწერს უყურებს და ასე მოყვებიან ხოლმე რა, ანუ. კითხო ურთავესთან. Да, ხუნებავთ ერთგვარ შემოჯამებელს, მაგრამ რას აძლევს? Საბოლოო ჯამში ყველაზე მეტად SEO პროგრამა მის მონაწილეებს. Ну, მეგონა გუშინ თქვა ერთ-ერთმა დამფუძნებელმა ტრენინგის დროს, რომ პირველ რიგშიო თვით დისციპლინა რომ დაუჯდე და ერთხელ მაინც დაუჯდე და გავჩერდე და დავფიქრდე და ასე შემდეგ. Ну, არიან ადამიანები, რაც მოლოდინი აქვთ, რომ
programaze molinda, ჩვენ ჯადოსნურ ჯოხებს გავატანთ და მერე რაღაცა გადაწყვეტენ. Ხო, ანუ აი ეს გაჩერებაც, ხა მე ბიზნეს საკონსულტაციო სახელმწიფოს წევრი და აი გაჩერებაც ხანდახან თავარია ხო. Მე უბრალოდ ადამიანი გაჩერდეს საოპერაციო მენეჯმენტიდან გამოვიდეს ერთი ნაბიჯით უკან და დახედოს თავის კომპანიას ფინანსურ ნაწილში, ბრენდინგის, სტრატეგიულ ნაწილში, მარკეტინგის ნაწილში და ასე შემდეგ. Რეალურად ეს გაზომვადი შედეგები შეიძლება ითქვას რომ მიაქვთ ჩვენგან. Tu vine gazomov și în hargam zomov. Eu am intrat, e emoțiunea ta cu la naile. Ho, e tirare, pe mine ce tu zomov, nu e așa, nu ține că e tvari horo, un cu cap și strasi, e tot, dar matgana sa cum au tisit. Hirebul ce e absurd, e tese jobie, e se jobie, da, se șimbi, da, se șimbi. Albert Matvis, tavari, da, ți mi-am, te s-a rirul, da, ți-a cheta. Ișe a pasos rogura cheta, s-a gmevita, da, e hara cerdeba. Mădlova, mădlova, da, წარმატებები რა, წარმატებები, თავად ბიზნეს სკოლა, წარმატებები პროგრამას, წარმატებები CEO-ებს და დამფუძნებლებს, ქართულ ბიზნესებს, სკოლას, ქართულ ბიზნესს და ავი, საინტერესო საუბარი იყო, მე პირადად აგერ. Ერთი მიკროფონიც არ მეყო, ორი მიკროფონი გეთ მომიძია თქვენ და საუბარი, წარმატებები, დიდი მადლობა.